ვისაუბროთ უბროთ საკითხი რომელიც არის გარდაუვალი პროცესი და მეცაც გეტყვით ამას უნდა შევხვდეთ საკმაოდ დიდ მიმღებლობით და სიხარულითაც გულისმობ ასაკის მატებას მაგრამ მარტო ასაკი არ გვემატება ცვლილებები მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზმში შეიძლება არ იყოს თქვა სახარი მაგრამ მოდით ვიმსჯელოთ იმაზე როგორ შეიძლება ეს ცვლილებები ვაქციოთ ისეთ ხასიათად რომ არ გაგვიბოძოს არც ხასიათი არც ჯანმრთელობის მდგომარეობა და მეტნაკლებად მართვა შევძლოთ მოკლედ გვანცა ჩარგაზია დაინტერესდა ამ საკითხით როგორ იწლება ჩვენი სხეული თმა იქნება ეს თუ სხვადასხვა გამოვლინებით და რა შეიძლება გავაკეთოთ ამისთვის გვანცა დილაშიდობის გვანცა შემამზადე გვანცა ალბათ ყველას გვაინტერესებს როგორ იწლება ჩვენი სხეული და ორგანიზმი წლების მატებასთან ერთად ეს საკმაოდ საინტერესო, საყურადღებო და მნიშვნელოვანი პროცესი არის. ყოველივემ შეიძლება შეამცირო ჩვენი თვითშეფასება და გარდა ამისა მოგვიწევს რაღაცნაირად სოციალური იზოლაცია. თქვენი სხეულის ბუნებრივი დაბერების პროცესის სწორად აღქმა და გაგება დაგეხმარებათ იმაში, რომ სხვადასხვა სირთულეები გადავლახოთ. ანუ სწორად უნდა აუცილებლად ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სწორად გაგვიქვათ და ეს ყველაფერი დაგვეხმარება სხვადასხვა სირთულის გადალახვაში. ადამიანების უმრავლესობა ასაკის მატებასთან ერთად კარგავს კუნთოვან მასას, რაც იწვევს ძილისა და გამძლეობის შემცირებას. ხშირია ქრონიკული დაავადებების განვითარების რისკიც, რაც უფრო ასაკში შედის ადამიანი, ცვლილებები აღინიშნება ძვალ სახსრობან სისტემაში. შესაძლოა განვითარდეს არაერთი დაავადებაც. ცვლის სიმკვრივე დამოკიდებულია რეგულარულ ვარჯიშზე, ასევე ვიტამინ C, ვიტამინ D ვიტამინით უფრო სწორედ და კალციუმით მდიდარ საკვებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. რაც უფრო თხელი და ფოროვანი ხდება ჩვენი ძვლები, მოტეხილობის რისკი რა თქმა უნდა უფრო იზრდება. ქალბატონობა ძვლის სიმკვრივის სკრინინგი ასე უწევენ რეკომენდაციას სპეციალისტები, რომ 65 წლის ასაკიდან უკვე უნდა დავიწყოთ რეგულარულად. ასევე ჩვენს რაციონში უნდა შევიტანოთ ამ ასაკის შემდეგ კალციუმის, ნუშის, რძისა და ბოსტნეულის სახით სხვადასხვა დანამატი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, აი, ხო, ფიქრი, რა მე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აქ არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე იცვლება ქალის მკერდიც. მენოპაუზის დროს, როდესაც ესტროგენის დონე იკლებს, მცირდება მკერდის ზომა და ხდება ნაკლებ ელასტიური. წლების მატებასთან ერთად იზრდება სარძევე ჯირკვლების ონკოლოგიური პათოლოგიების რისკიც და აქ გეტყვით, რომ 30-დან 40 წლის ქალებში ზუზუსკიფოს განვითარების რისკი 0.5% შეადგენს, 60 წელს ზემოთ კი ქალებში ეს მაჩვენებელი 3.5% აღწევს. მართ? კი, ნამდვილად. უფრო მეტი. კი. ამ დაავადების დროს გენეტიკური წინაპირობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი მთავარ როლს ასრულებს, მაგრამ სხეული ჯანსაღი წონის შენარჩუნება, რეგულარული ვარჯიში, ალკოჰოლის მოხმარების შემცირება და გაგვიხსნის ამ დიაგნოზისგან უფრო შეამცირებს და ნაკლები გვექნება იმის შანსი, რომ ამ დაავადებით დააბრუნდეთ. სასურველია რეგულარულად ესტუმროთ მამოლოგს, ჩავიტაროთ მამოგრაფია დაახლოებით 6 თვეში ერთხელ მაინც. კი ბატონო. ასევე რეკომენდაციას უწევენ, რომ ნებისმიერი ასაკის ქალისთვის რეკომენდირებულია მკერდის თვითგასინჯვა სახლის პირობებში, რა თქმა უნდა თვეში ერთხელაც. და ეს დაგვიცავს იმისკენ, რომ პრევენცია აღმოვაჩინოთ წინასწარ თუ რაიმე შეიძლება იყოს. ასაკის მატებასთან ერთად კიდევ ერთი თვალსაჩინო ცვლილება თმაზე შეიძლება. თამანები თავი. რომელიც თხელდება და ნევა იზრდება. თუ თქვენ სავარცხელში შეამჩნევთ ჭარბი თმის ღერებს, არ ინერვიულოთ, რადგან 50 წლის შემდეგ ეს სავსებით ბუნებრივი პროცესია. 50-მდე ბევრი. საშუალოდ 30 წლის ასაკიდან ჭახარა უჩნდებათ ადამიანებს, ეს შესაძლოა ადრეც იყოს ან გვიან. გეტყვით, რომ ეს ყველაფერი არის გენეტიკაზე და ცხოვრების რიტმზე დამოკიდებული. ეცადეთ. ამაზე მეტი რიტმი მე არ ვიცი. კი. აქვე გვირჩევენ, რომ სწორად უნდა შევარჩიოთ თავის მოვლის საშუალებები. კი ბატონო. თმის მოვლის საშუალებები. არ მოიხმაროთ უხეში ქიმიური ნივთიერებებით გაჯერებული. ეს ყველაფერი კი დაგვეხმარება, რომ ჩვენი თმა დიდი ხნის განმავლობაში იყოს ჯანმრთელი. ხო. ბუნებრივ საშუალებებს უნდა მივმართოთ რეკომენდაცია სპეციალისტები ძირითადად ამას უწევს. ხო, იმიტომ რომ ხა პროფესიას ვერ შევიცვლი. მეტი რა გავაკეთო, ვცდილობ რომ მაქსიმალურად კარგი ხარისხენი პროდუქტით მივხედო ამ ჩემს თმას, მაგრამ ეგ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. მეტი კი არაფერი. ბუნებრივი პროცესი, აი შენ ნახე, ჩვეულებრივია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ სწორედ შევარჩიო, სწორედ თმის მოვლის საშუალება. ამაკაცებს ანუ ჭირთმებთან განშორება. წონის მატება ქალებში 65-მდე გრძელდება.
ეს გამოწეულია იმით, რომ ნელდება მეტაბოლიზმი. კი ბატონო. რაც ართულებს წონის შენარჩუნებას. ზედმეტი კილოგრამების მოშორება 60 წლის შემდეგ კიდევ უფრო რთულდება. კვლევების მიხედვით, მუცლის არაჯანსაღი ცხიმი ასოცირდება ანთებასთან, გულის დაავადებებთან და დიაბეტთან. თუმცა ამ პათოლოგიების თავიდან აცილება და წონის მართვის, ანუ ამ პროცესებში დაგვეხმარება წონის მართვა. შეგვიძლია ასევე ჯანსაღი ყვება და რა თქმა უნდა ვარჯიში. ასაკის მატებასთან ერთად ჩვენი სხეულის მანდის ინდექსი კიდევ უფრო მანდის ინდექსი კიდევ უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქცეთ. კი ბატონო. მასის ინდექსი. აუ, რა თქმა უნდა, წონის მასის ინდექსი. კვირაში მინიმუმ 3ჯერ 30 წუთი ფიზიკური აქტივობა არის აუცილებელი. ამას უწევენ რეკომენდაციას, იმიტომ რომ აი ამ დროს რადგან ყველაზე რთული არის წონის კლება. ძირითადად ქალებმა ამ დროს ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. კი ბატონო. თუ რა თქმა უნდა, ამას აქში უკვე შევედით. ამ თემას უფრო ვრცლად ანიგიუნტერი თავის სტუმრებთან ერთად შემდეგ საათში გაშლის და ამომწურავად მოგვიყვება და უფრო მეტ რჩევასაც მოგვცემს. თუმცა მანამდე სპეციალისტები გვირჩევენ, რომ ქალებმა თუ გადავაპიჯოთ რაღაც ასაკს და ასაკი გვემატება არ შეგვეშინდეს ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, პირველ რიგში საკუთარი თავი დავაყენოთ წინა პლანზე და აუცილებელია ასევე ის, რომ გავიგოთ რა სურს ჩვენ სხეულს, რა სურს ჩვენს გონებას და ვიყოთ უფრო მეტად მხიარულები და ბედნიერები. და აი ეს ყველაფერი, რომ ბედნიერებით ვიცხოვრებთ და აი ამ სიხარულით, ეს ყველაფერი დაგვეხმარება იმაში, რომ ის სირთულეები, რაც შეიძლება ახლავდეს ასაკის მატებას, ძალიან მარტივად გადავლახავთ ამ პროცესს. კი ბატონო, უნდა მივიღოთ ბუნებრივ მოვლენებად ყველაფერი, რაც გამოვხდება, რაც თავია, ჯანმრთელობა იყოს და ცოტა ის გავაკონტროლოთ. მეტი არც არაფერია საჭირო. მადლობა.